მე ვარ უფალი, ღმერთი შენი და არა იყვნენ შენდა ღმერთნი უცხონი ჩემსა გარეშე. არა ჰქმნე თავისა შენისა კერპი არცა ყოვლადვე მსგავსი რაოდენი, არც ცათა შინა ზედა რაოდენი, არც ქვეყანასა ზედა ქვედა რაოდენი, არც წყალთა შინა ქვეშ ქვეყანისა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურობდე მათ. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმიდა ყავ იგი. ექვს დღე იქმოდე და ჰქმნე მათ შინა ყოველივე საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა ღვთისა ნებისა. პატივ მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გეყოს შენ დღა დღეგრძელიყო ქვეყანასა ზედა. არა კაცს კლა, არ იმროშო, არ იპარო, არა ცილის წამო მოყვასა შენსა წამებითა ცრუისთა. არა გული გითქმიდეს ცოლისათვის მოყვანისა შენისა, მოყვასისა შენისა, არა გული გითქმიდეს სახლისათვის მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვარისა მისისა, არცა ყოვლისა მისთვის რაიცა იყვეს მოყვასისა შენისა.